Sugdidis municipalitetis gamgeblis moadgilem Gurgen Sartaniam media sagangebo briefingze miiçuia. Misi ganzxadebit dges dilit daakhlobit 10 saatisvis mas sakutar samushao kabinetshi tavs daesxenda sitqviri da fizikuli sheuratsoba miaqenes khalak Sugdidis meris ketilmoqobit tsentris khemdzvanobla mamukatsi Mintiam da misma moadgilem Dimitri Soseliam. Gamgeblis moadgilis ganzxadebit orive peri nasva mdgomareobashi iqo. Gurgen Sartaniam ambobs rom ramodenime dges tsin tsalkeul perebtan saobari khonda adgilobriv khelisoflebashi momushavi imperebze romlebit tsina khelis Plebizros National or Motrobis, Hardam Jerebe, Unda Tres, Hodas Hoods, Labis Hanam Shromlebiarian. Gamgeblis Moadgilis Ganshad, the Bitarsev of the Arum Kamar to Luoxia, Sadas Gurgen, Sartanias, Mitsazogadubaski, the Vertho Sheikh Senebno, Opili, Martuli, Sahelus, Plupop, Artist, Anasha Ulibri, Sakmianobas. Ham House, Robert Setroba Armos Zontis, Ron Chenward, Tina Mudegi, Im Gadrebis, Romlevitarian, Dasakme Bulli, Meriashi. Tundas გამგეობაშიც და ჩუმჩუმად ეწევიან საქმიანობას საპოტაჟის სახით. 21 მარტს დაგეგმილი აქვს ნაციონალურ მოძრაობას აქცია და დესტაბილიზაციის დაგეგმა და რაღაც არეულობის მოწყობა და ქვეყნის რა ვიცი თავრობის გადადგომის მოთხოვნით გამოსვლა და ამ დროს ჩვენ ვთქვით რომ ეს ხალხი რომლებიც ჩვენთან არიან და საქმეებული სამსახურის ხელმძღვანელები არიან ისინი არიან ისინი ზოგიერთები შემჩნეული არიან მაგათთან კავშირში და ეს არ მოეწონა ალბათ აი ამაზე იყო საუბარი კონკრეტულად ჩვენ თქვით ჩამოუთვალეთ ვიღავით 4 ადამიანი და საუბრობდი ვიღაცა ალბათ ენა მიუტანა თუ რა მიუტანა არ ვიცი მომიტანაო ვიღაცამ ამბავიო რომ ჩვენ გვაგინებდი ამ დროს ჩვენი სტილი არ არის არავის გინება ჩვენ ყოველთვის ვიბრძოდით პოლიტიკურად გავაგზავნეთ პოლიტიკურ ბრძოლას პოლიტიკურ ცხოვრებას და შემოსვლამდე არ ვიცი საიდან ვინ მიაწოდა ინფორმაცია მე ვესაუბრე კახა მიქაიას არ არის ეს და სამი მესაჯი რომ მოხელი ვარ მაგრამ არასოდეს არ დაუშვებ როის ძალამობრუნდეს რომელმა ძალამაც ქვეყანაში გამოიწვია რამდგომარეობაც იყო ყველა სახსოვს და მეუთხარი კახა მიქაიას მოდი ჩვენც მოვითხოვოთ გამოიყვანოთ ხალხი 19-ში 20-ში არა აქვს მნიშვნელობა როდის იქნება და იმ ფაილების რომელიც ამოიღეს ტყიდან თუ საიდანაც ამოიღეს და ის სია სადაც იყო ხალხის სია ჩამონათვალი რომ 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდეგ როცა გამოიმარჯვეს ნაციონალური მოძრაობა ხალხს გაამწარებდნენ არ ვიცი რა ფორმით როგორ რა კონდათ განზრახული და ამაზე ქონდა საუბარი ამის შემდეგ მოხდა ჩემზე თავდასხმა. გურგენ სართანია მიმართავს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ დროზე დაიწყონ საკადრო წმენდა იმპერიებისგან, რომლებიც ზიანს აყენებს ხელისუფლებას და მათი მუშაობა საბოტაჟის შემცვლელია. რაც შეეხება შემთხვევის მეორე მხარეს, კომენტარს არც სიმინდია და სოსელია და არც მერიასა და გამგეობაში არ გაკეთებულა. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე გურგენ სართანია სამართალდამცავების მხრიდან უკვე დაიკითხა.